ქალაქ ხომში ცენტრალურ სტადიონზე სტარტს იღებს გოგონა და ასაკობრივი ჩქუფების ღია ჩემპიონატი ფეხბურთში. ჩემპიონატის ორგანიზატორებია საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია, სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონის ფეხბურთის ფედერაცია. ჩემპიონატში მონაწილეობენ ხობის კოლხეთის, ბაქტვენის საფეხბურთო სკოლის, ჩორუწყვის საფეხბურთო სკოლის, ძალიანჯიხის ღიაზა, ზუგდიდის ჩელას გოგონა და გუნდები. პირველ შეხვედრაში ერთმანეთს ხვდებიან ხობის კოლხეთისა და ჩხოროწყვის საფეხბურთო სკოლის გუნდები. გუნდების კაპიტნებს თორთ აღმართონ საქართველოს ეროვნული დროშა. გაგაცნობთ გუნდების შემადგენლობას. ჩხოროწყვის საფეხბურთო სკოლა, ნომერი 13 ნელი წურწუმია, ნომერი 14 ნინი ლომსაძე და ნომერი 1 მონიკა კაკავა. მთავარი მწვრთნელი ზურაბ ლატარია. მატჩის არბიტრია ირაკლი არონია ზუგდიდიდან. Thank you.